Stalinის რეპრესიების შემდეგ მილიონობით ადამიანი დაიღუპა. შუტე ბანკის კრედიტ ოფიცერ ეკა ძაბანაძეს ჯერ ამ შედეგისთვის არ მიუღწევია. Მაგრამ ნუ დაგავიწყდებათ, რომ სტალინი მკვდარია, ხოლო ეკა ჯერ 30 წლისაც არა. გამარჯობა. გამარჯობა. შუტე ბანკი კისმენდრით შემიძლიათ გემსახუროთ? არაფრით. ცურთ გაესწრო ჩვენი ცესხის პირობებს? არ არის საჭირო. აბა მაშინ რა გნებავთ? არც არაფერი. თქვენ იცით რომ ადამიანის შესაძლებლობები მუსაზღვრო. ოდუნდით დახუჭეთ თვალები. დახუჭეთ თვალები. გაიმეორეთ. გაიმეორეთ. რას ხედავთ? მინდორს, პეპლებს, სილამაზეს, ბანკომატს. მე მხედავთ? არა, ხომ გითხარით სილამაზეს მეთქი? კარგით, მაშინ დავამტკიცოთ სესკი 100,000 ევრო. 100,000 ევრო. 40 წლით 1%. 1%. ამობეჭდეთ და მომეცი, რომ ხელი მოვაწერო. მომაწოდე. აი, აი მე. ეს რა ძებო? და არის ეს. რა ქვია შენ? ეკა. ეგისა. მუ, მუ. მოდი ასე კაცო. რა იყო ეს? სათვიყავი. რა არის ხო ეს? რა ძებო მომაწარინე ხები? რა არის ეს, ა? მე რა გითხარი, ა? 40 წლით მეთქი 1%-ად. ვაი მე რა დამემართ? 1 წლით 40%-ად არის რა უბედურება? 40% არ უნდა ყოფილიყო 60, უნდა ყოფილიყო გამაგდებენ 60. ბადასკუ გასვა ამ ჭირდა 60 არა ისე. მომეცი ძალიან გთხოვთ, უნდა გადავასწორო 60. რა გადაასწორო რა, იდიოტ ხარ შენა რა. გეხმეცებით მომეცით გადამასწორებინე. განდი აქედან, ეგენა შალავა კაროვა დოინა იდიოტკა. ვაი მე. ნუ მომეცი. ბანკი არა სისაზის ღრე. შახ, შუხ, მახ. გამაგდებე. ესეც ესე. არ წაიღეს ტიმია ექსტრა სენსებიდან. შორენა. იმუშავეთ რა?